მოკლედ, გუშინ ვიყავით კახეთში, კერძოდ კარდენახში. ძალიან ლამაზი ადგილი იყო, ძალიან ვისიამოვნე ხედებით. მოკლედ, ფოტოგრაფი არ მყავდა, არც არავის არ ეცალა ჩემი სურათების და ვიდეოების გადასაღებად და იქვე ადგილობრივი, ძალიან საყვარელი ბიჭი, გელა გავიცანი. ხო და შემატყო ჩემი გატაცება ფოტოების და ვიდეოების მიმართ და მოკლედ დამეხმარა გადამაღებინა ფოტოები, ვიდეოები კარგ ადგილებზე. ესე დამყვებოდა ყველგან, მიღებდა ფოტოებს, ვიდეოებს. მოკლედ შევაწუხე, მაგრამ ესეთი ძალიან ლამაზი ადგილი იყო და უარი ვერ ვთქვი. არ ვიცი, ძალიან ლამაზია ჩვენი ქვეყანა, ვისაც გონია რომ რაღაცით ჩამოუვარდება ევროპას. მინდა რომ უთხრა რომ ყველა, აი საქართველოს ყველა კუთხე უნდა ნახოს, ყველა ღირსშესანიშნაობა, ძეგლი. აი ჩვენი გელაც 15 წლის ძალიან საყვარელი ბიჭი იყო. ცოტა კიდევ ვღალე, გელა მე მაპატიე და მადლობა რომ აი ესე ერთგულად მემსახურე მოკლედ ის რაღაც 15-20 წუთი.